მოსახლეობას საარჩევნო შეხვედრებს განაგზავს ნაძალდევის რაიონში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თია წულუკიანი ამჯერად ნიკო მარის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა და იქ არსებული პრობლემებით დაინტერესდა. ადგილობრივებმა ძირითად პრობლემებად გზების არარსებობა, უმუშევრობა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დარღვევა დაასახელეს. განათლება რაც ჩვენ ყველა მივიღეთ და გამოიკვეთა სოციალური პრობლემები, სიდუხჭირე, უმუშევრობა, რა თქმა უნდა გზები არის როგორც ითხარით გაუვალი, აქ ჩვეულებრივი მანქანა კი არა, ასე ვთქვათ, ვერც ჯიპი და ვერც სხვა ტიპის ესეთი მანქანა ვერ ამოვა ისე დღეში საფარი. რა თქმა უნდა დაუჭერთ ქართულ ოცნებას მხარს არჩევნებში, მოგწონს მათი საარჩევნო პროგრამა. ჩემთვის და საერთოდ ყველასთვის ალბათ მისაღები არის უფრო სოციალური საკითხები. აუცილებელია ხალხის სოციალური საკითხების გადაწყვეტა.